მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ეს ნათელხილის ტარო. ასე თემაზე, სქემის მიხედვით, ეს არის საჯარო გარსლა, რა თქმა უნდა. სქემის მიხედვით 6 პოზიციად, 6 შეკითხვა იქნება დასმული. პირველი შეკითხვა: რას ელოდება თქვენგან? მეორე შეკითხვა: რას ელოდებით მისგან? მესამე შეკითხვა: როგორი გულით არის თქვენთან? მეოთხე: თქვენ როგორი გულით ხართ მის მიმართ? მეხუთე: როგორი ურთიერთობა გაქვთ? მეექვსე: როგორი ურთიერთობა გექნებათ მომავალში? ნახოთ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, ვისაც აინტერესებს აი ეს ყველაფერი, თუ რას ელოდება თქვენგან, როგორი გულით არის თქვენთან და როგორი ურთიერთობა გექნებათ მომავალში მასთან ერთად. მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება ამას ყოველთვის არ გეუბნებით, მაგრამ თქვენ თვითონ უნდა იგულისხმოთ, რომ ყურადღების კონცენტრირება მოახდინოთ ტაროს მიმართულებით. თუმცა ეს ბუნებრივიც არის, საითაც მიდის ჩვენი ყურადღება, იქით მიდის ჩვენი ინფორმაციაც, ჩვენი სურვილები. ასე რომ უსიტყვოთაც ისედაც წამოვა თქვენი ენერგეტიკა ტაროსკენ. ვნახოთ აბა, ვის ინფორმაციას წაიკითხავს ტარო, ვის ცხოვრებას წაიკითხავს ტარო. ალბათ უფრო იმის ცხოვრებას წაიკითხავს, ვისი ენერგეტიკაც უფრო ვიბრირებს. ნახოთ, რამდენად ემოციური ხართ. რას ელოდება თქვენგან? ნახოთ, ერთი, პირველი. მეორე: რას ელოდებით მისგან? მესამე: როგორი გულით არის თქვენთან? მეოთხე: თქვენ როგორი გულით ხართ მის მიმართ? მეხუთე: როგორი ურთიერთობა გაქვთ? და მეექვსე: როგორი ურთიერთობა გექნებათ? როგორი ურთიერთობა გაქვთ ეხლა და როგორი ურთიერთობა გექნებათ მომავალში? პირველი: რას ელოდება თქვენგან? ნახოთ. რას ელოდება თქვენგან? თქვენგან ელოდება ყურადღებას მეტს, ვიდრე არის, მეტ მზრუნველობას, ვინაიდან ფიქრობს, რომ ეს თქვენ შეგიძლიათ და უბრალოდ აკლებთ მას ყურადღებას. აბა ვნახოთ მეორე: რას ელოდებით მისგან თქვენ? თქვენ ელოდებით ამ ურთიერთობის უფრო მეტად დამშვიდებას, იმიტომ რომ აქ არის ბევრი კითხვის ნიშნები და ხშირად მოგდით კამათი, უთანხმოება რაღაც სხვადასხვა საკითხებზე. მცირედ ტოქსიური, მცირედ ტოქსიური ურთიერთობა. ენერგიები, რომლებიც არიან გადახლართული, ასე ვთქვათ, არ არის ეს ჰარმონიული ენერგიები. განსაკუთრებით აი ამ კამათის და შელაპარაკების დროს. მესამე: როგორი გულით არის თქვენს მიმართ? როგორი გულით არის? ეს ადამიანი არის მთელი გულით და სულით. მინდა გითხრათ, ვიდრე თქვენ, აქ ესე ჩანს. უფრო მეტ სიყვარულს ითხოვს, კიდე გავიმეორებ. მთელი გულით და სულით არის. მას სურს თქვენთან ერთად ყოფნა, სულ. მაგრამ ხანდახან აი ეს კამათი რომ მოგდით, ხო, თითქოს რაღაცის დამტკიცება გინდათ. ერთმანეთს რაღაცას უმტკიცებთ. პირველობას, ლიდერობას ამ ურთიერთობაში. მთავარი რომელია? ამას უმტკიცებთ. თუ ამას უმტკიცებთ, მაშინ თქვენ ერთად თითქოს ვერ იქნებით. არ შეიძლება. 4, მე-4. თქვენ როგორი გულით ხართ მის მიმართ? არა, უფრო სწორად, როგორი გულით არის თქვენთან? აგამოშთა რომ ძალიან ისეთი კარგი, კარგი დამოკიდებულება აქვს თქვენს მიმართ, მთელი გული და სულით არის. როგორი გულით, თქვენ როგორი გულით ხართ მის მიმართ?
თქვენ როგორი გულითხართ მის მიმართ. აქ ნახეთ როგორი სიტუაცია. თქვენს გსურთ ეს ადამიანი, განა არ გსურთ, გინდათ, მაგრამ მოქმედება ვერ გამოხატავთ. ვერ გამოხატავთ ამ სურვილს, ამ ადამიანს გონია, რომ თქვენ გულგრილი ხართ მის მიმართ. გამოხატეთ, მოეფერეთ, რომ მოვა თქვენთან სახლში, კისერზე ჩამოეკიდეთ. Ну, რა ვიცი, რაღაცნაირად გამოხატეთ, როგორც გამოხატავთ ხოლმე საერთოდ სიყვარულს, სითბოს, ხო? თუ არ გამოხატეთ, როგორ უნდა გაიგოს? აი, ამიტომ უნდა იყოთ გულახდილი. გამოამჟღავნეთ თქვენი სიყვარული, გამოამჟღავნეთ. ეს მხოლოდ უფრო მეტად დაათფობს ურთიერთობას და აღარ გექნებათ აი ასეთი კამათი. ამ კამათით, ხო, თითქოს რაღაცის დამტკიცებას ვწილობთ, რომ თითქოს აი ამ კამათის მერე რაღაცნაირად შიში გიჩნდებათ, რომ არა, ჩემგან არ წავიდეს. იმასაც სხვათაშორის ჩემგან არ წავიდეს. ეს გინდათ? ამის მოთხოვნილება გაქვთ ორივე ეს? კამათს იმიტომ დაიწყებთ ხოლმე, რომ მერე ერთმანეთი გენატრებოდეთ? ეს ხო როდემდე, ხო? მთელი ცხოვრება ასე ხო არ იქნებით? Ну, რაღაცნაირად უნდა ჩაანაცვლოთ ეს კამათი სხვა რამით. ან დასასვენებლად წადით, ან თეატრში წადით, ან კინოში წადით, რაღაცა სხვანაირად დაინახეთ თქვენი ურთიერთობა სხვა სიტუაციაში. მეხუთე, როგორი ურთიერთობა გაქვთ? ზოგადად როგორ ხედავს? მამაკაცის მხრიდან ძალიან დიდი ენერგიები მოდის. მამაკაცის მხრიდან მოდის ბედნიერება. გვერდში გიდგათ, ვერ ამჩნევთ ამას. მთელი გული და სულით ეს ადამიანი არის თქვენთან. ის ბედნიერია თქვენს გვერდით. და რაღაცა მოიჩქარეს ამ ადამიანთან ერთად. ბედნიერება, მე მგონი, გასერიოზულება თქვენი ურთიერთობის. მე ესე ვფიქრობ. გასერიოზულება თქვენი ურთიერთობის. მე-6-ე, როგორი ურთიერთობა გექნებათ მომავალში, ნახოთ. როგორი ურთიერთობა გექნებათ მომავალში? სურვილის ასრულება ჩანს, კი ბატონო. ნახეთ, სურვილის ასრულება, ხიარულება, ბედნიერება. აი ესეთი სიტუაცია. მოდით კიდევ ამოვიღებ რამდენიმე არგანს, რომ უფრო განვამტკიცოთ ეს ინფორმაცია, ხო? როგორ იქნებით თქვენ ერთად? თქვენი უსაფუძვლო ნერვიულობა ჩანს ამ პიროვნებასთან დაკავშირებით. რატომ ნერვიულობთ? თქვენ ფიქრობთ, რომ მიდის სიყვარული? არა, ყოველი კამათის დროს თქვენ ამაზე ფიქრობთ და ამაზე ნერვიულობთ. და რაზედაც ფიქრობთ, ხო, იმას ჩვენ ძალით ვიზიდავთ იმ მოვლენებს. და ამიტომ თქვენი აი ეს ფიქრები შეცვალეთ უფრო მეტი პოზიტივით, რომ თქვენ იქნებით ყოველთვის ერთად, რომ მშვიდობიანი ურთიერთობა გექნებათ, მას ეყარებით ყოველთვის. ხო, ეს არ ჯობია? ესე ჯობს. ნამდვილად. აი, ნახეთ, ეს კაცი ამოდის პიროვნება თქვენი პარტნიორი, როგორც იმპერატორი. იმპერატორი ძალიან სამართლიანი, ძალიან კეთილ სინდისიერი, არ გატყუებთ ეს ადამიანი მართლა, ფინანსურად ძლიერი. თუ ფინანსურად არ არის ძლიერი, ყოველ შემთხვევაში ყველაფერს აკეთებს, რომ იყოს ძლიერი. და ნუ რაღაცა ესეთი ის მოიწყოს ცხოვრება თქვენთან ერთად. თქვენთან ერთად მარტო არა. ერთგული კიდევ გეუბნებით. თქვენ დაგიცავთ, გვერდში გიდგათ, მეტი რა გინდათ? ქალისთვის ამაზე მეტი ბედნიერება რა უნდა იყოს? რომ გვერდში გიდგათ ძლიერი მამაკაცი. ვერაფასებთ. აი, რომ არ გეყოლებათ, მერე დააფასებთ. თქვენგან რომ წავიდეს, შემოძვირფასო ქალბატონო, მერე დააფასებთ და მერე უკვე გვიანი იქნება, იმიტომ რომ ასეთი პიროვნება გადაწყვეტილებას არ ცვლის. თუ ამ პიროვნებამ დააპირა თქვენგან წასვლა, ის მართლა წავა. და თუ დააპირა თქვენთან ყოფნა, მართლა იქნება ერთგულად. ეს გაითვალისწინეთ. ასე რომ გაუფრთხილდით ამ პიროვნებას და კიდევ რაღაცა შარებს თავი დაანებეთ. რომ თითქოს რაღაცნაირად გინდა დაინტერესოთ, აეჭვიანოთ.
ცოტა ზედმეტი მოგდით, იცით? რაღაცა ზედმეტი მოგდით, შეიძლება ეს ადამიანი დააფრთხოთ უბრალოდ. და იფიქროს, რომ მე ეს ადამიანი, ეს ქალი, ეს გოგო, ცოლად არ გამომადგება. აი ეს თუ ჩაიდო ტვინში, ჩათვალეთ, რომ ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან გავა. ამიტომ ზედმეტი არ მოგივიდეთ. ზედმეტი თამაში. აი ეს რაღაცები. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის, ქალბატონებო, შვენიერი ინფორმაცია, დანარჩენი იყო თქვენზეა დამოკიდებული, რამდენად გონივრულად მოიქცევით ამ ურთიერთობაში. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ. თითოეული თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის, თქვენთვის, ტაროსთვის და ტაროსარხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება მათ, ვისაც მოგესურვებათ პერსონალურად ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში, სადაც გნებავთ, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და გავშალოთ ტარო თქვენთვის, თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეძენა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.